მოსკოვის ცენტრში საგარეო საქმეთა სამინისტროს სიახლოვეს პოლიციელებს თავს დაესხნენ. ინციდენტის შედეგად ერთი სამართალდამცავი დაიჭრა. საპასუხო სროლისას თავდამსხმელი თავში მიყენებული ჭრილობით საავადმყოფოში დაიღუპა. ცნობილია თავდამსხმელის ვინაობაც. ის ყაბარდო ბალყარეთში მცხოვრები 31 წლის რენატ კონაშევი აღმოჩნდა. მოსკოვის პოლიციაში აცხადებენ, რომ ეს და რამდენიმე დღით ადრე ჩეჩნეთში განხორციელებული თავდასხმები ერთმანეთთან დაკავშირებული არ არის.